მოვისმინოთ მათგან და შეგვიძლია მოვისმინოთ პრინციპში ინტერვიუს. აბა. საკმაოდ რთული იყო ჩვენი მუშაობა და ძალიან შრომატევადი იყო ჟურნალისტის შრომა. პარტიის ცეკა, კომკავშირის ცეკა კურირებდა ჟურნალ-გაზეთებს და არც ისე თავისუფლად შეიძლებოდა ნებისმიერი მასალის გამოქვეყნება. უნდა გეჩვენებია ყველაფერი ლამაზად, რომ რა ბედნიერი ცხოვრებაა ჩვენთან, რა სიკეთეა ჩვენთან, რომ პარტია უძლეველია. განსაკუთრებით ამერიკაზე იყო გართულება, რომ ესე იგი უნდა ეჩვენებია გაზეთს ვარყოფითი. იყო ერთეული შემთხვევები, ესე და ისე, რომ სისტემატურად ჩვენ მიგვეწოდებია უცხოური ქვეყნის ცხოვრების შესახებ, იმდენად არ ხდებოდა. მიხვდა ამის მეხსა, მაინც პატრიოტი რედაქტორები და პატრიოტი ჟურნალისტები ახერხებდნენ თავისი სათქმელის თამამად. შეიძლება ამისთვის დასჯილი იყოს ზოგი, მაგრამ ამას არაფრად არ აგდებდნენ, რადგან ჟურნალისტმა უნდა თქვა სიმართლე ყოველთვის. მე საბავშვო გაზეთში მუშაობდი, ნერგში. ჩვენ ქონდა ისტორიულ თემაზე ჟამთაბერის დარბაზი, სადაც ჩვენს მეფეებზე იწერებოდა ძალიან კარგი წერილები. გამოიძახეს ჩვენი რედაქტორი ბატონი ვანო ცერცოს და მისე შენიშნა, რომ ესე იგი აი მეფეებზე ნუწერთო, პირდაპირ უცხრეს. ბატონო ვანო მაშინ უცხრა, რომ იცით რა, ჩვენი მეფეები არ იყვნენ დესპოტები და არ იყვნენ სასტიკი მონარქები. ჩვენი მეფეები იყვნენ ძალიან წიგნიერები და გაიტანა ბატონმა ვანომ ეს ჩვენი პოზიცია, გაზეთის პოზიცია და იმის შემდეგ დაუბრკოლებლად მუშაობდა ჟამთაბერის დარბაზი. ჩვენი გაზეთი, მიხვდეთ, რომ საბავშვო გაზეთი იყო, აი მიყვებოდა ცხოვრების დღის ყველა სიახლე, რაც ქვეყანა საქართველოში ხდებოდა, ვაშუქებდით ჩვენს. დაიგეგმებოდა თქვა სარედაქციო სხდომაზე, რომ რა უნდა გაგვეკეთებია, რა მასალა უნდა მოგვეპოვებია და შემდეგ უკავშირდებოდით ავტორს. აი აქედან იგეგმებოდა ჩვენი გაზეთები. ძალიან ბევრ ღირსეულ ადამიანს შეხვედრივა, ძალიან ბევრ ცნობილ პიროვნებას და ყველაზე სანიმუშო და სამაგალითო იყო მათი თანმდაბლობა, მათი გულისხმიერება, რომელიც ყველა ადამიანს ამ მეტად ჟურნალისტს უნდა ჰქონდეს. მე არ შემიძლია რომ არ გაიხსენო ინტერვიუ ბატონ მუხრან ნაჭავარიანთან. ეს იყო ძალიან დიდი სიამოვნება ჩემთვის, როგორც დიდებულ პოეტთან, როგორც დიდებულ ადამიანთან. არ გვეთიზეც ამ ჩამაწყურას უშინათერე, მისი ლექსიდან ამოღებული ფრაზა გაუკეთეს სათაურად. ჩვენთან ძალიან ბევრ მწერალს ჰქონდა ურთიერთობა, მაყვალა მრევლიშვილი ჩვენი რედაქციის ძალიან დიდი მეგობარი იყო. აი ხლაც მახსოვს გამოწოლი მაყვალა თეთრი თმებით, ისეთ მეტყველი შავი თვალებით, ძალიან სასიამოვნო პიროვნება, ოდნავ ქართლური კილოს უქცევდა, ოდნავ. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ გაზეთს სახელწოდება რომ შეეცვალა, ნათლია იყო ქალბატონი მაყვალა მრევლიშვილი. გილოცავთ ჟურნალისტიკის დღეს, ჩვენს პროფესიონალურ დღეს. ჟურნალისტიკის გარეშე ძალიან უფერული იქნებოდა ჩვენი ცხოვრება. აი თავი რომ წარმოვიდგინოთ, რაღაც ბნელ ორმოში და არავითარი ინფორმაცია არ გვაქვს, ალბათ ასეთ მდგომარეობაში ვიქნებოდით. ადამიანი გაგვაცანით, ძალიან დიდი მადლობა.